თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე ფიქალის ქვის და ხეტყის მოპოვების გამარტივებულ წესთან დაკავშირებული საკითხი თუშეთში მოსახლეობასთან ჩემი შეხვედრის დროს მათ გამოთქვეს წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ უწევდათ ძალიან მნიშვნელოვან ბიუროკრატიასთან შეჯახება, როდესაც მათ სურთ, რომ გააფართოვონ საცხოვრებელი სახლი, ააშენონ ახალი ობიექტები და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს გარემოს დაცვის სამინისტრო შემოდის ინიციატივით, რათა ეს პრობლემა მოგვარდეს. ეს არის ცვლილებების პაკეტი, რომლის მიხედვითაც 2017 წლის 1 იანვრიდან თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე მოსახლეობას და სხვა დაინტერესებულ პირებს ექნებათ შესაძლებლობა ფიქალის ქვა და ხეტყე მიიღონ გამარტივებული წესით მოკლე ვადაში და ხელმისაწვდომ ფასად. რა თქმა უნდა, ეს პროცესი მთლიანად უნდა იყოს ძალიან მკაცრი კონტროლის ქვეშ, იმისათვის რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ ბოროტად გამოყენება ამ გადაწყვეტილების, მაგრამ მეორე მხრივ აუცილებელია ეს პროცესი გავამარტიოთ, რათა ის ისტორიული იერსახე, რომელიც საცხოვრებელ სახლებს თუ მცირე სასტუმროებს აქვს დღესდღეობით თუშეთში, შევინარჩუნოთ და ამავე მოდელით განავითაროთ თუშეთის როგორც საცხოვრებელი ინფრასტრუქტურა, ასევე ტურისტული ინფრასტრუქტურა.